გამარჯობათ მეგობრებო, მოგესალმებით ყველას. სამგორის რაიონში ვიმყოფებით ახლა, სადაც ერთი ძალიან კარგი პროექტი ხორციელდება. ამ საცხოვრებელ კორპუსებს შორის არსებული ტერიტორიის მოწესრიგება მიმდინარეობს. საუბარი არის დაახლოებით 2 ჰექტარზე. აქ იყო დაახლოებით 40-მდე ფარეხი, რომლის დემონტაჟი განხორციელდა და ამისთვის, რა თქმა უნდა, ადგილობრივ მოსახლეობას მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო. ორი თვე დაჭირდება სამუშაოების დასრულებას, ასევე მოეწყობა ავტომობილებისთვის პარკინგი, ყველანაირად მოწესრიგებული იქნება, ახალი ხემცენარეები დაირგვება, ღამის განათებები, ბავშვებისთვის ატრაქციონები დამონტაჟდება, მოსასვენებელი ფანჩატურები კეთდება. გვინდა რომ ყველა რაიონში უბნების დონეზეც იყოს რეკრეაციული სივრცეები, სადაც ადამიანები შეძლებენ დასვენებას, გართობას, განტვეთვას და ასე შემდეგ. მე დაგემშვიდობებით, ჩვენ მომდევნო დღეების განმავლობაში კიდევ შევხვდებით ერთმანეთს და სხვა საინტერესო და მნიშვნელოვან პროექტებს გავაცნობთ დედაქალაქის მოსახლეობას. გამარჯობათ მეგობრებო, მოგესალმებით ყველას. სამგორის რაიონში ვიმყოფებით ახლა, სადაც ერთი ძალიან კარგი პროექტი ხორციელდება. ამ საცხოვრებელ კორპუსებს შორის არსებული ტერიტორიის მოწესრიგება მიმდინარეობს. საუბარი არის დაახლოებით 2 ჰექტარზე. აქ იყო დაახლოებით 40-მდე ფარეხი, რომლის დემონტაჟი განხორციელდა და ამისთვის, რა თქმა უნდა, ადგილობრივ მოსახლეობას მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო. ორი თვე დაჭირდება სამუშაოების დასრულებას, ასევე მოეწყობა ავტომობილებისთვის პარკინგი, ყველანაირად მოწესრიგებული იქნება, ახალი ხემცენარეები დაირგვება, ღამის განათებები, ბავშვებისთვის ატრაქციონები დამონტაჟდება, მოსასვენებელი ფანჩატურები კეთდება. გვინდა რომ ყველა რაიონში უბნების დონეზეც იყოს რეკრეაციული სივრცეები, სადაც ადამიანები შეძლებენ დასვენებას, გართობას, განტვეთვას და ასე შემდეგ. მე დაგემშვიდობებით, ჩვენ მომდევნო დღეების განმავლობაში კიდევ შევხვდებით ერთმანეთს და სხვა საინტერესო და მნიშვნელოვან პროექტებს გავაცნობთ დედაქალაქის მოსახლეობას.